მაგნიუმი არის მინერალი, რომელიც მნიშვნელოვან როლს ასრულებს ადამიანის ორგანიზმისთვის. ის უზრუნველყოფს კუნთებისა და ნერვული სისტემის ნორმალურ ფუნქციონირებას. ასევე ხელს უწყობს არტერიული წნევის დარეგულირებას და იმუნური სისტემის გაუმჯობესებას. ამ საკითხზე სპეციალისტებმა კვლევა ჩაატარეს. დაკვირვების მიხედვით დადგინდა, რომ მაგნიუმით მდიდარი საკვების მიღება კარგია ცვლების ჯანმრთელობისთვის. სპეციალისტები მოქალაქეებს ურჩევენ კვების რაციონში მაგნიუმით მდიდარი პროდუქტების რაოდენობა გაზარდონ. მათი განმარტებით ასეთი საკვების მიღება უზრუნველყოფს ძვლის სიმკვრივეს. სპეციალისტებმა მაგნიუმით მდიდარი პროდუქტების სია გამოაქვეყნეს. მათ შორის არის ლეღვის ჩირი, ბანანი, ავოკადო, გარგარი, მაყვალი, ნუში, მზესუმზირა, გოგრის თესლი, ისპანახი, კომბოსტო, ბროკოლი, ჭარხლის ფოთოლი და შავი შოკოლადი. სპეციალისტების განმარტებით მაგნიუმი მნიშვნელოვან როლს ასრულებს ადამიანის ორგანიზმში. ხელს უწყობს სისხლძარღვების გაფართოებას, რის შედეგადაც უმჯობესდება სისხლის მიმოქცევა და დაბლა იწევს არტერიული წნევა. მონაწილეობს ძვლების ფორმირებაში და ზრდის ძვლის ქსოვილის მინერალურ სიმკვრივეს. ხელს უშლის თირკმელში კენჭების წარმოქმნას. ამცირებს დეპრესიისადმი მიდრეკილებას, ხელს უწყობს კბილების ჯანმრთელობას და აქვს ანთების საწინააღმდეგო ეფექტი.